ეს არის ფართო მასშტაბიანი გაფიცვა, რომელიც არის თითქმის ყველა რეგიონში საქართველოსი და 400 მეტი თანამშრომელი არის გაფიცვული. სამწუხაროდ აქამდე არსებული კომუნიკაცია სამინისტროსთან იყო ძალიან რეაქციული. მათი პირველი კომუნიკაცია იყო ის, რომ მათ ღამე როგორც აღნიშნეს, ჩააგდეს განცხადება, რომ ოღონდ არ გაუფრთხილდებით და გააკეთეს ყველაფერი და მათ თქვეს, რომ 40-60%-ამდე გაზრდნენ ხელფასებს. ეს იყო მათი ეს წოდებული პირველი ნაბიჯი. 60%-ით და 40%-ით 300-400 ლარიანი ხელფასების გაზრდა, ეს 100 ლარიანი ზრდაც არ არის, მით უმეტეს მაშინ, რომ 2007 წლის მერე არ ყოფილა ხელფასების გაზრდა. ანუ წარმოიდგინეთ ის, რომ 2007 წლის შემდეგ ჩვენ გვაქვს 98%-ზე მაღალი ინფლაცია. ან 2007 წლის 400 ლარი დღეს არის დაახლოებით 740 ლარი. ეს არის განსხვავება, რომ 100%-ით ზრდა არ არის რეალურად მაღალი ზრდა ინფლაციის გათვალისწინებით და მსყიდველუნარიანობის გათვალისწინებით. სოციალური აგენტების მაგალითად ლიდერი თანამშრომლების მანიშვილი აღნიშნავდა, რომ 2007 წელს 5 ლარად 2 ბოთლი ზეთს ყიდულობდა, ხოლო ახლა 10 ლარად 1 ბოთლი ზეთის ყიდვაც კი ძალიან რთულია. აქედან გამომდინარე პრობლემა საკმაოდ მძიმეა. შემდეგ გუშინ სოციალურმა სააგენტომ გააჟღერა, რომ თითქოს ისინი მზად იყვნენ, წამოსულიყვნენ ანაზღაურებად დეკრეტზე. ანუ წარმოიდგინეთ, სოციალური მომსახურების სააგენტო, ჯანდაცვის და შრომის სამინისტრო, აი ამ სიტუაციაში სამინისტრო, რომელიც პასუხისმგებელია სოციალურ პოლიტიკაზე, რომელიც უნდა იყოს ყველაზე სოციალური სამინისტრო და სოციალური ინსტიტუცია სახელმწიფოში, ის არ აძლევს დეკრეტს, ანაზღაურებად დეკრეტს ამ ადამიანებს. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ შრომის სამინისტროს სიპი, როგორიც არის სოციალური მომსახურების სააგენტო, არღვევს შრომის კოდექსს და ასაქმევს მათ მხოლოდ ერთი თვით. მიუხედავთ იმისა, რომ აქამდე იყო დაპირება თამარ ბარკალაიასთან, თამილა ბარკალაიასთან, რომელიც არის მინისტრის მოადგილე, მან თქვა, რომ ეს აღარ იქნებოდა პირველ რიგში, როგორც არის ერთვიანი ხელშეკრულება, რადგან სამი წელი მუშაობის შემდეგ ამ ადამიანებს ეკუთვნით უგადო ხელშეკრულება. ძალიან ბევრი მათგანი მუშაობს 15, 18, 10, 7 წელი და ამ ადამიანებს იანვარში, მიუხედავად მინისტრის მოადგილის დაპირებისა, კვლავ დაუტოვეს ერთვიანი ხელშეკრულებები, რაც მანამდე ჩვენ შევუშვით შრომის ინსპექცია, ანუ ერთი სამინისტროს ერთმა უწყებამ ერთი სამინისტროს მეორე სიპზე დაწერა, რომ შრომის ინსპექციამ დაწერა, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო არღვევს შრომის კოდექსს ერთმიანი ხელშეკრულებების დადებით. რევაზ, თქვენ ბევრი ფაქტორი ახსენეთ, ბევრი გარემოება ახსენეთ და ისიც უნდა აღვნიშნოთ აქვე, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სოციალურ სააგენტოში დასაქმებული ადამიანები შრომითი პირობების დარღვევაზე, პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გამოდიან და საჯაროდ აფიქსირებენ მათ გამოცდილებას, ძირითად პრობლემებს, სირთულეებს, რასაც ისინი ყოველდღურ ცხოვრებაში აწყდებიან. თქვენი შეფასებით საინტერესოა, რატომ არ აღმოჩნდა, რატომ არ დაინტერესდნენ ამ პრობლემებით და ამ საკითხით აქამდე შესაბამისი პასუხისმგებელი უწყებები თუ პირები და დღემდე რატომ მივიდა ფართო მასშტაბიან გაფიცვამდე საქმე? იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ ეგონათ, რომ ჩვენ სოლიდარობის ქსელი დამოუკიდებელი პროფკავშირი, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პროფკავშირი და გვაქვს შექმნილი თბილისის მეტროპოლიტენის და ტრანსპორტის პროფკავშირ ერთობა 2013-დან და სოციალურ მუშაკთა გაერთიანებასთან ერთად პროფკავშირების ახალი გაერთიანება. მათ უბრალოდ არ ეგონათ, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ ძალა იმისა, რომ გაიფიცებოდნენ და 4 დღე უკვე გასტანდნენ გაფიცვას. დღეს, როგორც იცით თქვენ, გამართა ორი აქცია დასავლეთ საქართველოს სააგენტოების და აღმოსავლეთ საქართველოს სააგენტოების პარალელურად თბილისსა და ბათუმში. მიუხედავად ძალიან ცუდი ამინდისა დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ სვანეთს, სამეგრელოს და გურიას ძალიან გაუჭირდა, მათ შორის მაღალმთიან აჭარასაც ბათუმში ჩასვლა, მათ იყო ჩვენ პროფკავშირის წევრებს ჰქონდათ გზაზე შემთხვევით საგზაო შემთხვევაც კი, თუმცა არავინ არ დაშავებულად ევაკუატორის დახმარებით ყველაფერი მოგვარდა. ისინი მაინც ჩამოვიდნენ დაგვიანებით ბათუმში და მაინც დააფიქსირეს თავისი პოზიცია. რატომ ხდება ასე? ეს ჩემი აზრით არ ვიცი, ეს მათ უნდა კითხოთ, რატომ ხდება დევნილთა შრომის
ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში ასეთი განკითხვა. რატომ არიან სოციალურად დაუცველები სოციალური სააგენტოს თანამშრომლები? რატომ ირღვევა შრომის უფლებები შრომის სამინისტროში, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ექცნებთანაც იგივე პრობლემაა ეს, არამხოლოდ არის. და ამაზე რეაგირება ხდება. თუმცა ის სხვა თემა, ამაზე შეგვიძლია სხვა დროს ვისაუბროთ. ლევანდელი აქციების შემდეგ თბილისში ჩვენ რომელიც გავმართეთ კანცელარიასთან, ჩვენ აქციაზე მივმართეთ უკვე შეხვედრით პრემიერ-მინისტრს, რადგან არ ხდებოდა გამოსვლა კონტაქტზე სამინისტროსგან და სამინისტრო მხოლოდ და მხოლოდ აკეთებდა ასე თქვა ზედაპირულ განცხადებებს და იღებდა მხოლოდ ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებებს. გაფიცვის პროცესში, როდესაც გაფიცვის პროცესი მიმდინარეობს, აუცილებელია ორმხრივი მოლაპარაკება, რასაც სამინისტრო არ აკეთებდა და ამით ცდილობდა გაფიცვლების დაკსაქსოს. ჩვენ გვაქვს ეჭვი, ძალიან მნიშვნელოვანი ეჭვი, რომ ზოგიერთ რაიონში, მაგალითად თერჯოლაში და ბაღდადში, მიმდინარეობს ზეწოლა. მინდა ახლა კიდევ ერთხელ შევახსენო ყველას, რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული გაფიცვის მომენტში ზეწოლაზე. რაც შეეხება თვითონ სამინისტროს, მას შემდეგ რაც მოხდა შეტანა წერილისა კანცელარიაში პრემიერის სახელზე, რომელიც არ დაგხვდა იქ და უბრალოდ მოუწია წერილის დაყოვება, რამდენიმე ხანში მოვიდა, გამოვიდა კომუნიკაციაზე სამინისტრო და ხვალ 12 საათზე წესით უნდა მოხდეს შეხვედრა გაფიცულ სოლიდარობის ქსელის პროფკავშირის გაფიცულ წარმომადგენლებსა და სამინისტროს ჯანდაცვის სამინისტროს შორის. აი ეს არის ბოლო ინფორმაცია. ვინდა რა ფორმით მოხდება შეხვედრა, ამას გადაწყვეტ ჩვენი დემოკრატიული რევაზ გული შეხვედრა. დიახ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ პროტესტ პარალელურად გავრცელდა ინფორმაცია, თქვენც მათ შორის აღნიშნეთ, თქვა ხელფას მატებასთან დაკავშირებით 1 თებერვლიდან 40-60%-ით და უკვე ზურა ბაზარაშვილმა, ჯანდაცვის მინისტრმა მიაჩნია, რომ ამ დატვირთვიდან გამომდინარე ეს განაცხადება არის ადეკვატური. თქვა, ამ განცხადებას თქვენ როგორ შეაფასებდით? ასევე სოციალურმა აგენტებმაც აღნიშნეს, რომ ეკატერინე ტიკარაძესთან, რომელიც ყოფილი ჯანდაცვის მინისტრია, მასთანაც იყო რაღაც ტიპის მოლაპარაკებები 2021 წელს. წინა წელს, თქვა, დღის წესრიგში რა შეიცვალა, რა ინფორმაციას ფლობთ, თქვა, ადრე მოლაპარაკების ნაწილში, თქვა, რა ინფორმაცია ვრცელდებოდა და ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან და დღეს უკვე, თქვა, რა დღის წესრიგი აქვთ მათ? ნოემბერში მინისტრის სამინისტროს შემოთავაზებული ვარიანტი, რაც ნოემბერში სამინისტროს შემოთავაზებო, გაცილებით უკეთესი იმ ვარიანტთან შედარებით, რაც შემოთავაზეს ახლა. ანუ ხელფასები ერთ დაახლოებით 120-150 ან 200 ლარით უფრო ნაკლები ეხლა, ვიდრე ეს იყო წინაზე. აქედან გამომდინარე, ეს გაუარესებული ვარიანტია, რაც ჩვენთვის მიუღებელია. და ამაზე ეს იქნება პირველ ხაზზე ხვალ მოლაპარაკებების თემა. რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, როდესაც თბილისის საკრებულო, მაგალითად საკრებულოს წევრები 4000-იან და 500-იან ხელფასებს 26 და 40% იმატებენ, მამ ფონზე მშრომელი ადამიანები, რომლებიც 200 და 300 ლარზე მუშაობენ, მათი ხელფასის 10%-იანი ზრდა თუ არ მოხდა და თუ ამ ადამიანებს არ ჰქონდათ ნორმალური ხელფასი, თან იცოდეთ, რომ ეს არ არის საცხოვრებელი ხელფასი. საცხოვრებელი ხელფასი 2021 წლის მონაცემებით ჩვენ დავთვალეთ, ეს არის 1590 ლარი გადასახადების ჩათვლით, ამ დაახლოებით 1270 ლარი ხელზე გადასახადების გარეშე. ანუ 800 ლარზეა საუბარი, 800 ლარსაც არ უხდის ჯანდაცვის სამინისტრო თავის სიფში დასაქმებულ ადამიანებს. ესაც რაზე ალაპარაკ? ეს არის უდიდესი უთანასწორობა და ჩემი აზრით უდიდესი უსამართლობა და უსინდისობა, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ეს არის თურმე საკმარისი. უბრალოდ წარმოუდგენელი. ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ აქვს შეხება ქვეყანაში მშრომელ ადამიანებთან არსებულ ელიტებს. ან რაღაც ბურჩში არიან გამოკეტილები, დადიან სულ საზღვარგარეთ, ერთმანეთს ესაუბრებიან. ხალხი ეს მდგომარეობაში ვართ. მათ შორის ოპოზიცია პოზიცია მნიშვნელობა არ აქვს. აქვს საუბრობნე სოციალურ მიმართულებებზე. რევაზ, თქვენც აღნიშნეთ წინა კითხვაში საუბრის დროს და აუცილებლად უნდა გკითხოთ, სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სოციალური აგენტების შევიწროება დაიწყო, ადგილი ჰქონდა ასევე ფსიქოლოგიურ წნეხს. საინტერესოა უფრო ვრცლად რომ გვითხრათ, რა სახის ინფორმაციას ფლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე რა სახის ინფორმაციას ვფლობ, არის ის, რომ არაფორმალური გზებით ცდილობენ სამუშაოზე დააბრუნონ ეს ადამიანები, მოატყუონ და უკანონო გზები გამოიყენონ. მათ შორის მათი არამხოლოდ მუქარა, არამხოლოდ ზეწოლა, არამედ მაგალითად დაშანტაჟების შემთხვევებიც შეიძლება გამოიკვეთოს თქვენი ინფორმაციით.
კონკრეტულ რეგიონებზე ამაზე ჩვენ დაწყვილებით აუცილებლად მოგახსენებთ საჯაროდ ყველას და აუცილებლად იმ შემთხვევებს რომელსაც ჩვენ დავაფიქსირებთ აღძრავთ სისხლის სამართლის საკითხს. დიახ, რევაზ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ პანდემიის პერიოდზე, როდესაც პანდემიის პერიოდში ჩვენ არაერთი პროტესტი ვიხილეთ, თქვენ მათ შორის ახსენეთ ექნების პროტესტიც და სხვა მრავალი სოციალური პროტესტი. საინტერესოა თქვენი დაკვირვებიდან გამომდინარე იმ პროცესში, რომელშიც ახლა თქვენ ხართ და ძალიან ბევრი დეტალი იცით, რა საერთო კონტურები აქვს სწორედ სახელმწიფოს მხრიდან ამ სოციალური პროტესტების მიმართ მიდგომას? რა ვლინდება ამ მიდგომაში სახელმწიფოს მხრიდან, განსაკუთრებით სოციალური პოლიტიკის კუთხით? ჩვენი სახელმწიფო, ეს საერთო მიდგომას მესაჯებით, ბოლოს 10 წელი არის ანტისოციალური სახელმწიფო, რომელშიც სოციალური უფლებები და სოციალური პოლიტიკა არის მხოლოდ და მხოლოდ ქაღალდზე, რაც არ არსებობს. ეს არის იგივე შრომის პოლიტიკა, სოციალური პოლიტიკა, ჯანდაცვის პოლიტიკა, იმიტომ ჯანდაცვის პოლიტიკაში საერთოდ განუკითხაობა ხდება. რაც შეეხება თან პანდემიას, მინდა აღვნიშნო, რომ ამ ადამიანების ხელფასი, ფიქსირებული ხელფასი უშუალოდ სოციალური აგენტებისა, იყო 80 ლარი. და ისინი მუშაობენ გამომუშავებაზე. გამომუშავებაზე თითო შევსებულ დეკლარაციაში 4 ლარი იყო. ჩვენ ვითხოვთ ახლა 12 ლარს, ანუ 4 ლარი იყო და პანდემია როდესაც დაიწყო, ეს ადამიანები დარჩნენ თვეში 80 ლარზე. ანუ 80 ლარზე როგორ უნდა იმუშაოს ადამიანებმა. და შემდეგ ის ჩვენი სოლიდარობის ქსელის პროფკავშირის წევრებით და ჩვენი ასე ვთქვათ პირველი პროტესტი 2020 წელს, 2019 წელს დავიწყეთ საერთო სამსაკითხო მუშაობა, 2020 წელს პირველი სოციალური აგენტები და მათი ხელფასი გაიზარდა თითქმის 263 ლარამდე. ხალხზე. ეს იყო დასაწყისი. ანუ 80 ლარზე დარჩნენ ეს ადამიანები და ჩვენ რომ არ გაგვიპროტესტებინა ეს, ისინი კვლავ 80 ლარზე იმუშავდნენ, სახელმწიფო ამაზე არ იზრუნებდა. ასევე ადამიანებმა, რომლებმაც ეს გააპროტესტეს მაშინ, სოციალური მომსახურების საგენო მათ დაემუქრათ დისციპლინური საქმეების აღძრის წერილი დაემუქრა, რის შემდეგაც ჩვენ ჩავიდეთ მიმართეთ შრომის ინსპექციას და მოუწია სააგენტოს დისციპლინური საქმეების უკან გაწევა. ამის შემდეგ მე ჩემი ინფორმაცია თუ სწორად მახსოვს, შეიცვალა კიდეც უფროსი სოციალური მომსახურების სააგენტოსი. თუმცა ახლა სოციალურ აგენტებთან ერთად არიან შემოთებული სხვა პროფესიები სოციალური მომსახურების სააგენტოდან, როგორც არის სპეციალისტები, პენსიაზე მომუშავე ადამიანები, იურისტები და ასე შემდეგ. მათი ხელფასებიც არის მიზერული.